საქართველოს ქალთა 68-ე ჩემპიონატი ჭადრაკში ანაკლიაში გაიხსნა. ტურნირის მონაწილეებს შორის არიან მსოფლიო ოლიმპიადის გამარჯვებულები, პრიზიორები და ვიცე-ჩემპიონები. ტურნირში მონაწილეობს ნაზი პაიკიძეც, რომელმაც საქართველოს ჭადრაკის ფედერაციასთან კონტრაქტი უკვე გააფორმა და საერთაშორისო ტურნირებზე საქართველოს სახელით იასპარეზებს. მისი გადაბირების სურვილი რუსეთს ჰქონდა. ჩემპიონატის გახსნას ანაკლიაში სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ლადო ვარძელაშვილი, ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი გიორგი გიორგაძე და შეჯიბრების მთავარი მსაჯი ნანა ალექსანდრია ესწრებოდნენ. ჩემპიონატი 23 იანვრამდე გაგრძელდება და ანაკლიის კურორტის პოპულარიზაციას შეუწყობს ხელს. ონლაინ რეჟიმში და მთელი მსოფლიოს შეუძლია ანაკლიის ნახვა და ტურნირის ნახვა და ასევე სამეგრელოში ჭადრაკის პოპულარიზაციის და ჩვენი ულამაზეს ერთ-ერთი ულამაზესი კურორტის პოპულარიზაციის. ძალიან საინტერესო შემადგენლობის საქართველოს ჩემპიონატია, მხოლოდ ახალგაზრდებიდან მომქმედი მოჭადრაკებიდან მაიჩი ბურდანიას თუ არ ჩაკლით, რომელიც მხოლოდ გუნდურებში თამაშობდა და გრან-პრიში მონაწილეობს, ნანა ძაგნიძე აკლია, რომელიც ემზადება ასევე გრან-პრისათვის და მას აქვს შანსი, რომ გახდეს მსოფლიოს ჩემპიონატის პრეტენდენტი, საგზური მოიპოვოს. გადამცა ყველანი მონაწილეობენ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან უკომპრომისო და საინტერესო ორთაბრძოლის მომსწრეები გავხდები. გავაკეთებდი ვიზას, რომ წავსული ყავი გიბრალტარის ტურნირზე, რომელიც ემთხვევა საქართველოს ჩემპიონატს, რადგან მეგონა, რომ თბილისში ჩატარდება. მაგრამ შემდეგ რო გავიგე, რომ ტარდება ანაკლიაში, მომენტალურად გადავამოწმე ინტერნეტში სასტრო და ისე მომეწონა, რომ შევეშვი ვიზის გაკეთებას და აი დღეს აქ ვარ, ჩამოვედი. ძალიან მომწონს ჯერჯერობით, ყველაფერი არის იდეალური.